მასივ გომბორზე ცხვრის ფარა იყო შეფენილი. მოულოდნელად ნისლი ჩამოწვა, აღარაფერი ჩანდა. ფარა ბურუში გაიბნა. მეცხვარეებმა სახლებამდე ძლივს მიაღწიეს. უამინდობა რამდენიმე დღეს გაგრძელდა. წყემსებს ცხვრის პოვნის იმედი თითქმის დაკარგული ჰქონდათ, თუმცა ხანგრძლივი ძებნის შემდეგ იპოვნეს კიდეც. მეცხვარული ძაღლები შიმშილისა და სიცივის მიუხედავად ჩვეული ერთგულებით დარაჯობდნენ ცხვარს და პატრონის მოსვლას ელოდნენ. საერთოდ ძაღლის თვითონ ძალიან ერთგული არის, მაგრამ კავკასიური ნაგაზზე განსაკუთრებით ერთგული არის. კავკასიური ნაგაზმა არც დახვედრა ეცის ტყუილით, არც გაუხარდება ისე რა მითხო რომ არ გაუხარდა, არის აბსოლუტურად გულწრფელი და სასწაულად ერთგული, რაც ადამიანს შეშურდება ნამდვილად. მეცხვარეობა უძველესი დროიდან ქართველების და ზოგადად კავკასიელების ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ცხვრის ფარა და მწყემსი წარმოუდგენელია მეცხვარული ძაღლის, კავკასიური ნაგაზის გარეშე. კავკასიური ნაგაზი გამორჩეული თვისებების ძაღლია. ის ბუნებით მებრძოლია. კარგად იცის, რომ სიცოცხლის ფასად უნდა დაიცვას ცხვარი და საკუთარი ტერიტორია. დაბადებიდანვე ეს არის მისი მიზანი, რასაც ხშირად ეწირება კიდეც. საქართველოში კავკასიური ნაგაზის ორი ტიპია გავრცელებული: გრძელბეწვიანი და მოკლებეწვიანი, იგივე ქოსა. ორივე წარმოშობა არის ქართული, საქართველო. კავკასიური ნაგაზი ფიქრობ შედარებით ახალი დასახელება არის ამ ჯიშის. მანამდე მას ერქვა თართი, ეს სულხან საბას ლექსიკონის მიხედვით. კავკასია, იმიტომ რომ კავკასია დიდი არის, ბევრი ერი ცხოვრობს და ეს ძაღლი გავრცელებულია ფაქტიურად ყველგან. საუკუნეების განმავლობაში მწყემსები დამხმარედ გამორჩეულად საზრიან ძაღლებს ირჩევდნენ. ისინი უბრალო მზერითაც კი იგებენ პატრონის ნებასურულს. ცხვრისფარა საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე იშლება. ამიტომ აუცილებელია, რომ ძაღლებს დამოუკიდებლად შეეძლოთ გადაწყვეტილების მიღება. მეცხვარული ძაღლებისთვის დომინანტი ადამიანია. მას სისხლში აქვს გამჯდარი, რომ ფარის წინამძღოლი და პატრონი წყემსია. შესაძლოა ძაღლი ფარისგან მოშორებით იყოს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ზურგი არ უნდა შეაქციოს. ეს ნიშნავს, რომ ძაღლი სწორად არ არის აღზრდილი და გაზრდილი. ყველა ვარიანტში გინდას 2 კილომეტრში იწვეს, მიმართულინეღოს მისი მზერა, ხვთვალს მოხუჭავს, გაახევს, დაინახავსო სიწყნარია, გააგრძელებს დაუშვა ძილს ან დასვენებას ან რაღაცა, მიმართულინეღოს აკეთკენ. თუ ძაღლი ზურგი წევს, იგი ის ვერ შეასრულებს თავის მოვალეობას თავისთავად. კავკასიურმა ნაგაზებმა კარგად იციან თავისი მოვალეობა. დაიცვან ფარა და საკუთარი ტერიტორია. ამ ერთი შეხედვით უხეშმა ძაღლებმა ზუსტად იციან სად, ვისთან და როგორ მოიქცნენ. ღის განმავლობაში ძინავდა, ღამე ფხიზლობენ თუ? არა, ზოგს არ ძინა, ხოლმე სუც, აი ახლა აი სუცხარს დაძდებენ ბევრები. იმიტომ რომ დღისით არის შემთხვევა ნადირი შემოვარდება. და მთხილობენ დაწვება გორაზე, ფარა უჩანს. რო დაფრთხება, შეიძლება შენ აზე არ ახარდა. სულ უყურებენ ფარას, ხო? აი ფარას უყურებს და აი ამან აი ხუკან ტყეანია, ჭალა არამე და ამათი მეთარი. აი ერთხელ არ არ მგელი კიდე ძანა და ერთხელ და თავს უსიგებენ, იყეფებიან თაგე. აი ეს პატარა დაროეთი ფარა რომიდის რო გაუშვებელი წინ დადის მოძე. კადი და გამო წინ გორც ყარაულეს და თუ რამე აფწობს და მე თა ფარა ფარას უძმი უძღვის წინ, ხო? და თანჯეთ გარემოში ის თუნიც იგებს იქ რაღაცა ერთო არა. და აღარ ცხვარიც კი მიჩვეულ, აღარ აფრთხება. ჩვენ ახლა ცხვარში ვართ. ეს არის სწორედ
კავკასიური ნაგაზის სამფლობელო. ეს ის ადგილია, სადაც ისინი ყოველდღიურად თავის ყოველდღიურ საქმიანობას ასრულებენ. შესაძლოა ეს ძაღლები ახლა თავისი ექსტერიერით საგამოფენო ექსპონატებად არც გამოდგეს და ახლოსაც ვერ მივიდეს ფუფუნებაში ძვირფას საკვებზე გაზრდილ ძაღლებთან, მაგრამ ის ჩვევები და თვისებები, რომელიც მათ საქმისთვის სჭირდება, თვითონ მათგანს კარგად აქვს გამომუშავებული, რადგან ისინი ახლა ბრძოლის ველზე იმყოფებიან. სადარაჯოზე დგანან და ბინას იცავენ, სადაც სხვარია თავმოყრილი. კავკასიური ნაგაზი დღის განმავლობაში დაახლოებით 20-30 კილომეტრს გადის. ამასთან მას ყოველწლიურად ორჯერ უწევს მთიდან ბარში და პირიქით მოძრაობა. ძაღლებს განსაკუთრებით მკაცრ პირობებში უხდება ცხოვრება. თოვლში, ქარბუქსა თუ სეტყვაში თავისი მოვალეობის შესრულება მათთვის ნორმად არის ქცეული. ისინი სპარტანული სიმშვიდით იტანენ ტკივილს, სიცივეს, შიმშილსა და სიცხეს. სწრაფად შეაფასო სიტუაცია, არ ჩავარდე პანიკაში და არ მიატოვო საგუშაგო. ასეთი მოთხოვნების შესრულება ბევრ ცოცხალ არსებას არ შეუძლია. ერთად მეცხარეს ესეთი ამბავი აქვს მოყოლილი, რომ თოვლიან გზაზე, თოვლიან ფერდობზე მოუწია ცხვარს გამოვლა და შუა ნაწილი ჩაუტანია თოვლს. ანუ მოწყდა მეცხვარეები, თვითონ ცხვარს მოწყდნენ გარკვეული დღეების განმავლობაში და შემდეგ ეს ძაღლი ამ ცხვარს არ მოშორდა, ისევ ყარაულობდა, ყემსავდა ესე ვთქვათ და მეცხვარეებმა შემდეგ ეს ცხვარი აღმოაჩინეს უვნებელი, ხელუხლებელი და დააბრუნეს თავის ბინაზე. კავკასიური ნაგაზის უნიკალური თვისებები რუსებმა ჯერ კიდევ კავკასიის დაპყრობისას შეამჩნიეს და კარგადაც გამოიყენეს. რუსული არმიის მთავარსარდლობის 1765 წლის ბრძანების მიხედვით ძაღლებს ციხესიმაგრეების დასაცავად იყენებდნენ. უკვე მოგვიანებით მათ ბერლინის კედლისა და საპატიმროების დაცვაც დაევალათ. გასული საუკუნის 50-იან წლებში კავკასიაში ცნობილმა რუსმა კინოლოგმა ალექსანდრე მაზოვერმა იმომზაურა და კავკასიური ნაგაზების კლასიფიკაცია შეადგინა. თავის ნაშრომში ის აღნიშნავს, რომ ამ ჯიშის საუკეთესო ეგზემპლარები საქართველოს ტერიტორიაზეა გავრცელებული. ისინი გამოირჩევიან სიდიდით, მძლავრი აგებულებით, აქვთ ტიპური თავი, ერთგვაროვანი შეფერილობა, ხოლო გრძელი ბეწვი მათ განსაკუთრებულ ეფექტურობას მატებს. ეს თავისთავად ძალიან სასიხარულო და საამაყო იქნებოდა იმპერიას, რომ ჩვეული მეთოდით არ ემოქმედა. საკავშირო მინისტრთა საბჭოს დადგენილებით რუს სპეციალისტებს უფლება მიეცათ ჩამოსულიყვნენ საქართველოში და პირდაპირ ცხვრიდან წაეყვანათ კავკასიური ნაგაზების საუკეთესო ეგზემპლარები. სწორედ იმ წლებში 10,000-ობით წმინდა სისხლის ნაგაზი გაიყვანეს რუსეთში. შეიქმნა ესეთი ძაღსაშენი, დიდი ხნის შექმნილი იყო უფრო სწორედ რუსეთში, ეს არის კრასნაია ზვიზდა, სადაც წარმოებდა კინოლოგიური ცხოვრება რუსეთის, მთელი რუსეთის. დაახლოებით 1000 ვოლიერი იყო და იქიდან 9000-ზე მეტი იყო საიდუმლო. მხოლოდ სპეცსამსახურებს შეეძლოთ აქ შესვლა და ხილვა თუ იქ რა ხდებოდა. უფრო მეტიც, კავკასიური ნაგაზისგან წარმოიშვა ისეთი ჯიში, როგორც არის მოსკოვური საყარაულო. მოხდა დეგრადაცია, არ არსებული, არაფრისთვის გამოსაყენებელი ჯიში შეიქმნა მოსკოვური საყარაულო. ძაღლებს ხშირად უწევთ მოძრაობა დასახლებულ პუნქტებში. ისინი ადამიანების მიმართ აგრესიას არასოდეს ამჟღავნებენ, რადგან იციან, რომ არ იმყოფებიან საკუთარ ტერიტორიაზე. მაგრამ როდესაც მწყემსი ფარას დააბინავებს, ძაღლები ამ ტერიტორიას ნიშნავენ, საზღვარს ავლენენ. ვერც ერთი მტრად მოსული არსება ვერ გაიტყუებს ძაღლებს თავისი პირობითი საზღვრების იგით. მომხდურს ისინი სასტიკად უსწორდებიან. ეს მნიშვნელოვანი თვისება მათ გენეტიკურად გადაეცემათ. მაშინ ახალბედა კინოლოგი ვიყავი და პირველი
ეს ის გეუბნებით ერთი 20 წლის წინ დაახლოებით 18 20 წლის წინ როცა უდაბნოში ვიყავი მანქანით ჯიგულით ვიყავი და ესეთ მოტკეპნელი ადგილი იყო და ერთად ცხრის ბინაში რომ გავიარეთ დიდი ზაღლი გამოგვეკიდა საკმაოდ კარგი ზაღლი როგორც ახლა აკვირდები საკმაოდ კარგი ზაღლი გამოგვეკიდა და უცო დავხედე სპიდომეტრს რომ იყო მან 80 კილომეტრ საათი ეჭირა სიჩქარე და აი ამ სისწრაფეზე დამეწია და კრილოზე მომიგლიჯა და სიბრაზისგან დაღეჭა და ამოშავა ესე ვთქვა ნუ რა თქმა უნდა ეს სიჩქარე ზაღს მუდმივად არ გაყვება ეს იყო რაღაც წამების პერიოდი მე მისთვის მტერი ვიყავი მე და ჩემი მანქანა მისთვის მტერი ვიყავი მაგრამ გარკვეულ იმამდე გდია და მე დაგვანება თავი გარკვეულ ადგილამდე ნუ მაშინ მივხვდი რომ ის ქვეყნის ხის ტერიტორიაზე გადავედი მე თვითონ და ის მის ტერიტორია იყო და დაბრუნდა თავის ბინას პრინციპში ცხვარი ზაღლის გარეშე მე ცხვარეს გაუჭirdება ხო იცი რა ზერალთან ახავს აი მაგალითად აი ახლა გაიშალა ფარა აი გამოშა იქ მგელი სანამე იქ წავალ ის მგელ ხოთებს იმოქმედებს გარაგაც და ის ზაღლმა უნდა მივიდეს ზაღლმა და თანკიზე სანამ ის მოვა მგელი ზაღლმა სულ იწ უკვე ის იგებს და აი ბერძველი მე ვერ დამია ცხვარო დაფრთხება უკვე ის იქ რა თამავია ან კუძელი აი ხა ან მელა არა кайქცევა და დაიდა ისე ჩოქა გამერო დაფრთხება თუ შუაში ფრთხება ცხვარი ეცემარე შუშაც ძებერ შენ შუაში არ იმგელი ო გაიგამულა მე რა გავლენ ნაპირზე ყოფილა შემთხვევები ქონიათ SMG-ს რო შებიან თქვენი ძაღლები მე მყავდა აი გიორგაძემ კიცო და ორძმები თავზარზე თან кай ძაღლები იყვნენ ხო და და იმან ორჯერ დაიჭირა მგელი მგელი ძაღლების მთავარი და საკმაოდ საშიში მეტოქია ის გონიერებით არ ჩამოუვარდება ნაგას და ხშირ შემთხვევაში სჯობნის კიდეც. მგელს თავისი მტაცებლური ბუნება აიძულებს გამოკვების მიზნით ცხრისფარას თავს დაესხას. სწორედ ამ დროს ხდება გლისა და კავკასიური ნაგაზის შერკინება. საინტერესო ტაქტიკით მოქმედებენ კავკასიური ნაგაზები. საფრთხის შემთხვევაში პირველად განგას მდედრები და შედარებით პატარა ასაკის ძაღლები ატეხენ. ისინი ყეფით ცდილობენ მტაცებლები დააფრთხონ. საინტერესოა მგლების ქცევაც. ისინი ძაღლებთან პირისპირ შებრძოლებას ძირითადად თავს არიდებენ. ცდილობენ ფარას გვერდიდან მოუარონ. თავდასხმის დროს ძაღლების ყურადღების მიპყრობა შედარებით ახალგაზრდა მგლები ცდილობენ. გამოცდილები კი ცხრის ნაწილს შორს იტყუებენ. ძაღლებმა მგლების ტაქტიკას კონტრტაქტიკა დაუპირისპირეს. ყველაზე გამოცდილი ძაღლები მოვლენებს მაღლობიდან აკვირდებიან. და ბრძოლაში მხოლოდ მაშინ ერთვებიან, როდესაც ახალგაზრდა ძაღლები მგლებს ვეღარ უმკლავდებიან. ძაღლები და მგლები დგარან ერთმანეთის პირისპირ. აი ესეთი შემთხვევა ყოფილა რაღაც დისტანციაზე და დაახლოებით 5-10 წუთის მანძილზე გაგრძელებულა ერთმანეთში ღრენა. ანუ დისტანციური, ასე ვთქვათ, ის ქვია მაგას ჭიდილი. ფიზიკურად კი არ შეხებიან ერთმანეთს. აი ესეთ განან ისინი და ძაღლებიც კიდე აი ესეთ წრეს აკეთებენ ბინაზე. და თუ ესე იგი შეეშინდა ძაღლს, მგელი ამას იგზნობს. აუცილებლად წამოვა შეტევაზე. ერთმანეთს აი შორიდან დისტანციურად უზომავენ შესაძლებლობებს. აი ძალიან საინტერესო მომენტია. ანუ კონფლიქტი ფიზიკური კონფლიქტი, აი ფიზიკური შემხებლობა 100-დან შეიძლება ერთხელ ან ორჯერ მოხდეს. ამის საჭიროება არ დგება ხოლმე. ეს არის მონათხრობი მწყემსები. კავკასიურ ნაგაზებს სხვადასხვა მტაცებელთან შებრძოლების განსხვავებული მეთოდი აქვთ. დათვთან შეხვედრისას ძაღლი კარგად ხვდება, რომ შეიძლება დამარცხდეს. დათვს მისი ერთი დარტყმით მოკვლა შეუძლია. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ძაღლები შეთანხმებით მოქმედებენ. ისინი ცდილობენ ხეცი დააფრთხონ, მოაშორონ ფარას, ან წყემსი მოიხმონ.
ეხა თქვენ მე აქ შევხედე რამდენი ძაღლი ყავთ აქა? 7 ძაღლი. ერთმანეთში როგორ არკვევენ ურთიერთობას? აი უფროსი ვინ არის ყველაზე, ხოჩი ვინ არის? ის რომელიც მამალი არის დიდი ჯაბოს რომელსაც ძაღლი, ეგ ყველას აშინებს და ყველა უთმობს იმას. ხო და ახლა არც არის ეგ ძაღლი. ებძვიან ხოლმე ერთმანეთს. აი ისო და ვერ ცოტა აუტანელი ძაღლი არ არის ეგ. აი ხასიათი არ აქვს ცული. ზოგი მარტო სალაფავს რა მარტო კაუნდა ჭამოს რამე და ალშო ეგ იგეთე. უკვე ხოლოდ იმათი იმ ხებშიშიც აქვს, ხათირც აქვს მაგის, იმიტომ რომ ჯერ დიდიც არის, მეორე ჭყვაც არის და თან კიდე ერევა იმათ. ეხა თუ დაკვირვებული ხართ, არის ხოლმე ისეთი შემთხვევა, რომ აი მაგალითად ის უფროსი ძაღლი, რომელიც არის ყოჩი ძაღლი, აი თითქოს ის უბიძგებს, ისე უბნევა, რომ აი ესე გავაკეთოთ, ესე ეგეთი რაღაცეები თუ აქვთ. აი როცა ახლა გზაზე რომ მივიდივარ, რომ თაბაროთ, ხო ხვდებით ბინა, იმათი ცხარი, იმათი ფარა, იმათი და ერთი წუთ იქ ხდება ამ ძაღლების დატაკება. აი ახლა მე აქედან ხევს ერთამდის მიდივარ, ერთი 10-15-20-ამდის შემთხვევა მომივა, რომ ვიღაცა უცხო ძაღლები აჩა დაირევენ ერთო და ხოდა აბა ეს ჩემი ძაღლები ერთი მორეს ეხმარებიან, იმას რო უჭირს მიეხევიან იმას. ზღვარში ნაგაზებს თავიანთი წესები და კანონები აქვთ, საკმაოდ მკაცრი და ყველა ამ კანონს ემორჩილება. პირველ რიგში უნდა განისაზღვროს, ვინ იქნება ლიდერი, რომელსაც ორთაბრძოლა გამოავლენს, უძლიერესი იმარჯვებს და შემდეგ ყველა მას ემორჩილება. ასევე პატარა ლეკვებს ასწავლიან უფროს უმცროსობას და უითარებენ იმ უნარჩვევებს, რომლებიც შემდეგ მათ ზღვარში გამოადგენენ. ეცაღა თუ დაინახეთ, რომ მე საქმეს არ ფია, ჩაკორტნეს ეს პატარა. ხო, ეს არის ჩვეულებრივი ჩაგვრა. ოღონ არა ჩაგვრა ჩაგვრისთვის, არამედ აი მას ფია დისტანციას თავის ადგილს მიუჩენენ, ასე ვთქვათ რა. და იმან ეს იერარქია, ეს გეგმა ზომიერად უნდა გაიაროს, უცბად რომ თავში მოხვდა ესე არ არის. აი ახლა მე მაგაზე პატარა ლეკვი მყავი ახლა მაისში, ივნისშია გაჩენ მანდარიეთი. ლეკვი ახლა ამათი შვილი და ამათი და ძმა. ეხლა რო უყურებ ღამე, ეს ძაღლი რო გაიქცევიან, ან ნადირის ყმულს გაიგებენ, ან რაღაცა ხმას, კახვებასაც ვიყვარ, მიჯდეს იმათ. და მე წაბა საბამეთ ოჩაღაც მე და წავა მოა და მერე ცოტა რო შეშინება, მოვა ისე ვიჩეკეთ და ეგრე. არსებობს მოსაზრება, რომ ქალაქში ოჯახურ პირობებში დაბადებული და გაზრდილი კავკასიური ნაგაზი კარგავს თავის გენეტიკურ უნარჩვევებს და ასეთი ძაღლი ვერ შეძლებს ცხვრის დაცვას. ჯიში და გენში რაც აქვს კავკასიური ნაგაზს, მაგას ყოველთვის გამოავლენს, როცა კი მაგის პირველადი პირობა შეექმნება. დაახლოებით 12 წლის წინ ჩვენ ჩავიყვანეთ ეს ექსპერიმენტი, ჩავატარეთ ლეკვები ცხარში დაავტოვეთ მეცხარესთან ერთად, მეცხარესთან შირაკში. მაგენი ბინადრობდნენ, ფშაველი არის ბოლოსოფელი ლალის ხურში და შემდეგ ჩავედით მის სანახავად, გავცვიფრდით, ის იყო ხემძღვანელი, ის მამალი, კონკრეტულად ის მამალი იყო ხემძღვანელი მთელი დაახლოებით 10-12 ძაღლის. დაბალბეწვიანი ნაგაზი იგივე ქოსა სამუშაო თვისებებით ფაქტობრივად არ განსხვავდება კავკასიური გრძელბეწვიანი ნაგაზისგან. გარეგნულად ქოსას შედარებით ვიწრო თავი ჰქალა, გრძელი კიდურები და დაბალი ბეწვი აქვს. მაგრამ ესეც არის წმინდა წყლის ქართული, ამაზეც დიდი ომი არის ჯერჯერობით მიმდინარეობს რუსებთან, რომლებიც ლამობენ, რომ ეს ჯიშით ჩვენი არის, ჩვენ გადავარჩინეთ, მაგრამ რას ეტყვი რუს ძაღლთან მიმართებაში, როცა აი ტერიტორია აქვს ჩვენი ძაღლები. რუსეთში ქართულ მეცხვარულ ძაღლებს მოუარეს, გაამრავლეს და მიისაკუთრეს კიდეც. რუსეთის კინოლოგიურმა ფედერაციამ საერთაშორისო კინოლოგიურ ორგანიზაციაში კავკასიური ნაგაზის სტანდარტები წარადგინა, სადაც ყველა მონაცემი სწორად იყო მითითებული გარდა ერთისა. იქ ეწერა, რომ ძაღლი რუსული წარმოშობისაა. 1986 წელს
კავკასიური ნაგაზი რუსულ ჯიშად დარეგისტრირდა. აჭარაში მოხდა ესეთი ეგრეთ წოდებული ინციდენტი. ცოლქმარი ჩამოვიდნენ სერჯიკოვები და რომელიც ამტკიცებდა, რომ ეს არის სუფთაწყლის რუსული და ჩვენ გარო არა ეს ჯიში გადაშენდებოდა და ძალიან ბევრს ლაპარაკობდა. Ну, შესაბამისად შევედი კამაჩში. ვეუბნები საიდან რუსული ეს როგორო? აგერო საბუთი მაქვსო, მანახა საბუთი. რა თქმა უნდა, ეკეწერა რომ რუსეთის გაცემული იყო, მაგრამ წინაპრები დაახლოებით 4 მუხლი წინაპრების, ანუ მშობლები, კიდე მათ მშობლები და ასე შემდეგ 80% თავისივე ხელით ეწერა, რომ ის არის გამოყვანილია ყაზბეგიდან, გამოყვანილია საქართველოსდან, გამოყვანილია აქედან. მე უთხარი შედალოცილო ეს რანერეთა რუსული როცა თვითონ შენ ხელთა ნაწერი რომ ეს არის საქართველოსა ვივიზენის ყაზბეგიდან, ვივიზენის გრუზიი. საიდან თვითონაც არ ელოდა თუ ამას ამოვიკითხავდი მე და ცოტა არ იყოს დაიბნა. ესეთი ფაქტები არის ძალიან ბევრი. სუფთასის ხლის კავკასიური ნაგაზები თავიანთ ისტორიულ სამშობლოში ფაქტობრივად აღარ დარჩნენ. 80-იანი წლების ბოლოსთვის საქართველოში მხოლოდ 30-მდე სუფთასის ხლის კავკასიური ნაგაზი იყო დარეგისტრირებული. 90-იან წლებში საქართველოში შეიქმნა კავკასიური ნაგაზების მოყვარულთა კლუბი ბომბორა. კლუბის ხელმძღვანელების ინიციატივით დაიწყო თითქმის დაკარგული ენდემური ჯიშის კვლავ სამშობლოში დაბრუნება და აღორძინება. კავკასიური ნაგაზები თანდათან მრავლდებიან სამშობლოში. ლეგვებს ზღვაში აგზავნიან, სადაც ისინი ბუნებრივ პირობებში იზრდებიან და ყალიბდებიან. დღეს საქართველოში უკვე 3000-მდე სუფთასის ხლის ნაგაზია და მათი რაოდენობა სულ უფრო მატულობს. ინგლისში დაახლოებით თუ არ მეშლება 30-მდე შეიძლება მეტი ძაღლი რეგისტრირდება ინგლისური ჯიში. და თელმა მსოფლიო მიწის რო ეს არის ინგლისური ფოქს ტერიერი სიტყვაზე რა და ეს არის მათი ეროვნული სიამაყე. იგივე გერმანელებს და ჩვენ ისეთი აგდებული დამოკიდებულება გვაქვს. მიგვაჩნია რომ ვითომს არაფერი. ძაღლზე არ არის სოფლი, ძაღლი შეიძლება არ გიყვარდეს, დიდათ არ გიჯდებოდე. მაგრამ რო იცი რომ ეს არის შენი ეროვნული ჯიში, აქ უკვე სხვა მომენტები უნდა ჩაერთოს შენს განწყობებში რა. ეხლა ღვინო შეიძლება არ გიყვარდეს ადამიანს და კოკა-კოლა გერჩივნოს სიტყვაზე ან რაღაც. მაგრამ რო იცი რომ ეს ქართული ჯიში ერთ-ერთი საუკეთესოა, ჯემის აზრით უნდა რაღაცა პატივისცემა კონდეს რა.